სიღნაღის რაიონში ტერიტორიული ორგანოს 35 თანამშრომელი გაათავისუფლეს, როგორც სიღნაღის გამგებლის მოვალეობის შემსრულებელმა. მალხაზ პოპიაშვილმა განაცხადა, სამსახურიდან მათი დათხოვნის მიზეზი ხელშეკრულების ვადის ამოწურვა გახდა. გამგებლის განცხადებით, წინა საარჩევნო ტერიტორიულ ერთეულებში თანამშრომელთა რაოდენობა ხელოვნურად იყო გაზრდილი, რაც ბიუჯეტის ხარჯებსაც ზრდიდა. გაათავისუფლებული თანამშრომლები მეცხრე არხთან კომენტარს არ აკეთებენ. ნუცუბიძის ქუჩაზე დაახლოებით 1 საათის წინ ძარცვა მოხდა. დაუზუსტებელი ინფორმაციით პოლიცია მეჭვმიტანელები უკვე დააკავა. ადგილზე მუშაობს ჩემი კოლეგა ზვიად ხუჯაძე, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. ზვიად, თუ არის შენთვის ცნობილი, დადასტურდა თუ არა მართლაც ინფორმაცია, რომ პოლიცია მეჭვმიტანელები დააკავა? დაახლოებით 1 საათის წინ ნუცუბიძის ქუჩაზე, საქართველოს ბანკის ფილიალზე თავდასხმა მოხდა. წინასწარი ინფორმაციით თავდასხმელები, სულ 3 თავდასხმელი იყო შეიარაღებული, მათთან ჰქონდათ ავტომატი და 2 პისტოლეტი, როგორც თვითმხილველები აცხადებენ. თავდასხმა მოხდა დაახლოებით 1 საათის წინ. საბედნიეროდ შემთხვევაში მსხვერპლი არ მოხოლია, თუმცა წინასწარი ინფორმაცია მეტი დეტალი აღნიშნულთან დაკავშირებით სამართალდამცველების მხრიდან არ ვრცელდება, თუმცა არსებობს ეს ინფორმაცია, რომ თითქოს დამნაშავეები უკვე დაკავებულები არიან. რამდენად სიმართლე შეეფერება ეს ინფორმაცია ჩვენთვის უცნობია. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ, რომ ნუცუბიძის ქუჩაზე, საქართველოს ბანკის ფილიალზე ყაჩაღური თავდასხმა მოხდა და ასევე უცნობია, თუ რა რაოდენობის თანხის დაღება შეძლეს თავდასხმელებმა. მადლობა, ეს ზვიად ხუჯაძე იყო. შეგახსენებთ, რამდენიმე საათის წინ ნუცუბიძის ქუჩაზე უცნობმა სამაბოროტ მოქმედმა საქართველოს ბანკის ერთ-ერთი ფილიალი დააყაჩაღა.